მოგესალმებით სამხრეთის კარიბჭის ეთერშია ყოველკვირეული გადაცემა „გვირის აქცენტი“. მე მისი წაყვანი თემოინეს არძევარ. 2 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებია და ჩვენი შემდგომი გადაცემები, როგორც წინა, ეთმობა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში მერობის კანდიდატებს. ამ შემთხვევაში ჩვენ ყავს საწმინდის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან გიორგი გიორგაძე. ჩვენ ასევე დავუკავშირდით ქართული ოცნების კანდიდატს როსტომ აგრაქველიძეს, თუმცა მან გადაცემის ჩაწერაში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა. მოგესალმებით. მივესალმებით თქვენ ტელემაყურებლებს, მივესალმებით ჩემს სასპინძელებს. ისმენთ. მადლობა. თითოეულ რესპონდენტს ბატონო გიორგი, მინდა გითხრათ, რომ 3 წუთი აქვს განსაზღვრული დაახლოებით კითხვებზე პასუხის გასაცემად, ამიტომ მუნჯობესი იქნება თუ დავიცავთ ამ დროის ლიმიტს. და ზოგადად წინას არჩევნო პერიოდი აქტიურ ფაზაში შედის მოსახლეობასთან შეხვედრები, პროგრამის გაცნობა, ასევე მერობის კანდიდატებთან გაცნობა. დრომ გაცნოთ თქვენი თავი ჩვენს მაყურებელს და გითხრათ, რატომ გადაწყვიტეთ ამ მრავალწლიანი საკრებულოს წერობის შემდეგ გეყაროთ კენჭი ასპინძის მერობაზე? ზოგადად როგორი პოლიტიკური გამოცდილება გაქვთ და როგორი პროფესიული უნარები, როგორ ფიქრობთ, რაც დაგეხმარებათ შემდგომ მერად მუშაობაში? ბატონო, მე დავიბადე 1991 წლის 6 მაისს სოფელ საროში. აღვიზარდე ასპინძაში, დავამთავრე სკოლა დაბა ასპინძაში. ჩემი არაერთი გამოცდილება, სამსახურებრივი გამოცდილება და პროფესიონალიზმი ჩამოყალიბდა ზუსტად იმ პრინციპებზე და იმ გარემოებებზე, რაც ჩემს რაიონს კიდება. კონკრეტულად ჩემი ხედვები და გადაწყვეტილებები მივიღე იქიდან გამომდინარე, რომ ასპინძაში ჭირდება ზუსტად ისეთი მერი, როგორც ჩემს შესაძლებლობებს აღემატება. მე აქ უამრავი საკითხები, უამრავი საქმიანობა, უამრავი ურთიერთობა ადამიანებთან და ის ძირითადი პრობლემები, რაც ჩემს რაიონს აწუხებს, კარგად ამ შესწავლილი და მზად ვარ იმისათვის, რომ ეს პრობლემები ჩემს შესაძლებლობებს და ჩემი ხედვებიდან აღმოყრა. კონკრეტულად ადამიანებიდან გამომდინარე და ჩემი რაიონიდან გამომდინარე არის ისეთი საკითხები, რომლებიც ჩემთვის პირადად, ჩემი უთიერთობიდან, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ადვილად და მარტივად მოვაგვარო, რომელიც დღესაც მოუგვარებელია. არაერთი ის პრობლემა, როგორიც არის წყალი, გაზიფიცირება, ის საკანალიზაციო სისტემა, ადამიანების დასაქმება, ტურიზმის მოზიდვა, არაერთი სასოფლო სამეურნეო როგორც სავარგულები, ასევე გადამამუშავებელი საწარმოები, ასევე სხვადასხვა ის რესურსები, რომელიც ასპინძას აქვს. ეს შესაძლებლობა სხვაძლებს იმის, რომ არაერთი და ბევრი უამრავი ახალგაზრდა, უამრავი პროფესიონალი ადამიანი დავასაქმოთ. რესურსებიდან გამომდინარე, დიდ რესურს მოიცავს ასპინძის რაიონი. გვაქვს იმის ხაი ამის შესახებ შემდეგ კითხვაში დაგისვათ. ეხა გადავალ მეორე კითხვაზე, რაც მომზადებული გვაქვს და ასევე სხვა მერობის კანდიდატებსგანაც მოვისმენთ ამ კითხვაზე პასუხები. მოქალაქეები ზოგადად ხშირად ამბობენ, რომ მათი ჩართულობა მუნიციპალიტეტის მუშაობაში, მათი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებაში არც ისე მაღალია. თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ თვითმმართველობა უფრო ეფექტური და ანგარიშვალდებული გახდეს მოსახლეობასთან და მოსახლეობას არ ქონდეს თქვა იმის განცდა, რომ მათი აზრი არ არის გათვალისწინებული მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებაში? მოსახლეობის ჩართულობა გაცილებით უფრო დიდი უნდა იყოს, იმიტომ რომ მერია და საკრებულო ორიენტირებული უნდა იყოს მოსახლეობაზე და არ უნდა იყოს კერძო პიროვნებებზე, რომელიც გადაწყვეტილებას მიღებასთან ერთად ხშირ შემთხვევაში მოსახლეობის იმ ძირითად მასალს არ განეკუთვნება და იმ სას არ ითვალისწინებს, როგორც სჭირდება რაიონს, რომ თითოეულ იმ სოფელს, რომელსაც გარკვეული პრობლემები აწუხებს, და მეტად მნიშვნელოვანია იმათი პრობლემების გაზიარება, ვიდრე თითოეული ინდივიდების. კერძოდ ჩართულობა და აქტიურობა უფრო გაცილებით დიდი უნდა იყოს. მოსახლეობა ძალიან კარგად იცის თავის სოფლის პრობლემა, ასევე რაიონის მოსახლეობა რა პრობლემებია და რა უფრო პრიორიტეტულია. პრიორიტეტში უნდა დაისახოს ზუსტად ის მიზნები, რაც მოსახლეობას აწუხებს და არა ვიღაც ინდივიდებს, ერთეულ ინდივიდებს. ბატონო გიორგი, ხშირად არის საუბარი, რომ აი მერობის კანდიდატები ხვდებიან ძირითადად მოსახლეობას ხოლმე წინას არჩევნო პერიოდში და შემდეგ წყვეტენ გამარჯვების შემდეგ ურთიერთობას მოქალაქეებთან. იმ შემთხვევაში თქვა, თუ თქვენ გახდებით მერი, როგორ შეიძლება ეს პრობლემა თქვა გეკნებათ ისევ იგივე აქტიურობით მოსახლეობასთან ურთიერთობა, როგორც დღეს წინას არჩევნო პერიოდში? გამომდინარე, რომელიც ასრულდება, მე მზადა ვარ ყველა იმ გამოწვევებისათვის, რომელსაც მოსახლეობას აწუხებს,
და მე ვარ იმისთვის მზადრო მოსახლეობასთან ერთად ვაკეთო ის საჭირო როტო საქმიანობა რაც ჩემ რაიონს და ჩემ სოფელს დაჭირდება. ბუნებრივია, ძალიან ბევრი გამოწვევა არსებობს ასპინძაში, ძალიან ბევრი მოსაგვარებელი პრობლემა. ზოგადად თქვენი როგორია თქვენი ხედვა რა, რა პრიორიტეტებს დაისახავთ იმისთვის რომ ასპინძის არსებული პრობლემები მოგვარდეს. რა არის თქვენი გეგმა ასპინძის მიმართებაში იმ შემთხვევაში თუ თქვენ გახდებით მერი? პირველი რაც იქნება ჩემი მერობის გახდომის შემთხვევაში, ასპინძაში დამთავრდება პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დევნა, გათავისუფლება. მეორე პრიორიტეტი იქნება ახალგაზრდების და პროფესიონალი ადამიანების დასაქმება, რომელიც ჩვენთან ასპინძაში შეიძლება შემთხვევაში კი არა, უძირთაც შემთხვევაში ასპინძელების ახალგაზრდების გადინება ხდება, როგორც საზღვრის გარეთ, ისე ქალაქებში. რეალიზებას ვერ უწევს, თვით რეალიზებას ვერ უწევს იმ პროფესიას, რომელიც თვითონ აქვს ამ ადამიანებს. ჩემი მერობის შემთხვევაში ინტერესი იქნება გაცილებით დიდი, ვიდრე აქამდე ყოფილა. იმ ახალგაზრდებისადმი, რომელსაც აქვს ახალი ენერგია, დიდი გამოცდილება ამ სწავლის შესაბამისად და მამასთან ერთად მე ვიქნები ის იმ ადამიანების გვერდში მდგომი, რომელიც ასპინძის მომავლისათვის და თითოეული ადამიანისათვის იზრუნებს. სჭირდება ზუსტად ახალი კადრები, სჭირდება პროფესიონალი ადამიანები, რომლებიც შეძლებენ იმ საქმიანობას, რომელიც თვითონ დაევალება, რომელიც შეასრულებს ხარისხიანად, შეასრულებს პირნათლად და იქნება ასპინძისთვის მაგალითი სხვა რაიონებისათვის, რომ უკეთესი, უფრო პრიორიტეტული და უფრო მნიშვნელოვანი გახდეს რაიონების ხედვა და ის უნარი, რომელიც თვითონ შეთაგარის ხედვა იქნება. ბატონო გიორგი, თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული გეგმა დასახული, თქვა, რაცაც შეასრულეთ ამ პრობლემის მოსაგვარებლად, რაც ახლა თქვენ აღნიშნეთ? ძირითადი პრობლემები ასპინძის რაიონს რაცაც ოხებს, მრავალი წლებია მოუღარებელია ის სასმელი წყლის პრობლემა, რომელსაც თითოეული იმ ადამიანის გულის პირველია. წყალი არის ყოველდღიური მოხმარების ის საგნად, რომელიც სჭირდება ყველას. შესაბამისად, წყლის პრობლემა პირველ რიგში უნდა მოგვარდეს. გაზიფიცირება, რომელიც რამოდენიმე სოფელში გაკეთდა 2-3 წელია უკვე, რაც გაკეთდა და დღესაც არ აქვს მოსახლეობას, ეს აუცილებლად უნდა დამთავრდეს ყველა სოფელში, იმიტომ რომ ალტერნატიული და ის პრიორიტეტული გეგმები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის პერიოდში იყო დასახული, დღესაც შეუსრულებელია. კერძოდ, განსაკუთრებულად და იმ სოფლებში, ორგორა, სახუდაბელი, ძველი ჭობარი, თიდუმა და ოშორა, გაზიფიცირებულია, ოღონდში და ქსელი დაყვანილია და ოჯახებში, მოსახლეობაში არ არის ქსელი გაკეთებული და არის ყოველთვის პოლიტიკური ვაჭრობა. ეს არ უნდა მოხდეს, პოლიტიკური ვაჭრობა, ეს უნდა იყოს ის გეგმა გრაფიკი, რომელიც დაგეკმილია და გასაწერია, რომ ასპინძის მოსახლეობა სოფლებს აქვს იმ შესაძლებლობა და იმ რესურსი, რომ ეს პრობლემები დამთავრდეს ერთხელ. არ უნდა იყოს სავაჭრო და პოლიტიკური ნიშნით. ადამიანებს ჭირდებათ განვითარება, ჭირდებათ ზუსტად იმ დღევანდელი საჭირო როტო საკითხებიდან გამომდინარე, რომელიც დღეს უჭირს ჩვენ რაიონს, უჭირს ჩვენ სოფლებს, უჭირს იმ ადამიანებს, რომელსაც ნამდვილად ჭირდება გულში დგომა და ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ყველაზე პრიორიტეტულად დასახული არის ზუსტად გაზიფიცირება. გაზიფიცირებასთან ერთად ჭირდება ხეთქის მოგვარება, რომელიც ანალოგიურად საწვავის სამეთ მასალაზე არის ვაჭრობა პოლიტიკური ნიშნით, ბილეთების გაცემა. ასევე ვერ ხერხდება მოსახლეობას, არ აქვს იმის შესაძლებლობა, საშუალება, რომ სამასალე ხე გამოიტანოს და თვითონ აწარმოს დახერხვა და მოხმარება. აქ არის ეს ახალი კანონმდებლობის გამოხდება ბოლო პერიოდში. კი, ასპინძის რაიონში, სხვა რეგიონებში არ არსებობს, როდესაც მოსახლეობა კერძო პიროვნება მიდის წეში, დება იმ მორების მეტრაცე დახერხვა, რომელიც არცეთ რაიონში არ არის. ანუ მოსახლეობა, რომელმაც გამოიყენოს შესაძლებელია ის, როგორც საწვავად, შესაძლებელია შემოსახლობა და ელემენტარული პრობლემების მოსაგვარებლად ან გამოსაყენებლად ნებისმიერი თემისათვის და ეს არის პრობლემა. ეს ხრა წელია იგივენაირად მიმდინარეობდა, არცეც არ ჰქონია იმის ინტერესი, რომ ეს პრობლემა მოგვარებულიყო. მე აუცილებლად მეტასახლად როგორც სიტუაციაში იქნება, რომ ეს ძირითადი პრობლემა. მოსახლეობის ძირითადი პრობლემა ჩემი რაიონისათვის არის ზუსტად ის სავარგულები, სათიფსახნავი, რომელიც არ გვარდება. ამ რამოდენიმე წლის უკან იყო დანაპირები, შესრულება არ მოხდა რა, ან შესრულებაში, მოქმედებაში არ მოსულა, რომელიც უშუალოდ გლეხებს ჭირდებათ ის იმ სავარგულების დარეგისტრირება, რომელსაც
წლობით სარგებლობს. მაგიდან გამომდინარე ძირითადი საკითხები, ანუ ეს რაც ჩამოთვალე, ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მთავარი არის ზუსტად ლეხიშის ის საძოვო არსათიბი, რომელსაც აქვს თავისი დატვირთვა. პირუტყვი შეცემასთან დაკავშირებით პრობლემები ექმნება ყველა იმ გლეხს, ვისაც არ აქვს იმის საშუალება, რომ მოთიბოს და შესაბამისად მოიტანოს და გაამრავლოს, ან განავითაროს, ან გააფართოვოს. ეს საკითხები, რომელიც ფერაიოს აწუხებს, ეს არის მარტივად მოსაგვარებელი კეთილი ნებით და იმ კაი ადამიანის შეჩერდგომით, რომელსაც შეწევს უნარი, რომ სოფლის მეურნეობა განავითაროს. ჩვენ რაიონს ანტრენის ახალ გეგმად რომ ინფრასტრუქტურული პროექტები და სოფლის მეურნეობას მიაქციოთ დიდი ყურადღება. ბატონო გიორგი, ჩვენ საუბრობდით მოქალაქეების ჩართულობაზე, საზოგადოებრივ პროცესებში ანგაჟირებულობაზე, სასპინძის მუნიციპალიტეტში ასევე საკმაოდ მრავლად არ ცხოვრობენ სომხური ეროვნების მოსახლეობა და ასევე ძალიან მცირე და სხვა ეროვნების მოსახლეობაც. როგორ ფიქრობთ, დღევანდელი მონაცემებით არც ისე მაღალია, ასე თქვა, ეთნიკური თუ რელიგიური უმცირესობების პირების ჩართულობა საჯარო სამსახურებში მათი დასაქმების მაჩვენებელი არც ისე მაღალია. როგორ რა შეიძლება იმ შემთხვევაში თქვენ თუ თქვენ გაიმარჯვებთ და გახდებით მერი? როგორ მოახდენთ ამ ადამიანებს ეკონომიკურად სრულიად შესაძლებელია იმ ადამიანების აიპებში, სიპებში დასაქმება, რომელიც არის ეთნიკური უმცირესობით. ესეთი სოფელი გვაქვს ჩვენ, სოფელი დამალა, რომელსაც აქვს შესაძლებლობა ასპინძის რაიონს ძირითადი მასის დასაქმება ვერ მოხდება, მაგრამ გარკვეულ იმ ადამიანების დასაქმება მოხდება, რომელიც იქნება ამ თუ იმ სიპებში, ან აიპებში შესაძლებლობა, რომელსაც იქნება იმისი, რომ აქტოს ის მოვალეობა, რაც უშუალოდ კონკრეტულად იმ სამსახურს შეეხება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ახლა ურთიერთობიდან გამომდინარე, არაბოს არანაირი დაპყრობა, არანაირი პრობლემა, იმიტომ რომ ურთიერთობა, მეგობრული ურთიერთობა და დამოკიდებულება ყველას თვითონ შეტანას გააჩნია და უბრალოდ ეს ინტერესიდან გამომდინარე, ეს უნდა იყოს უშუალოდ პირველი პირისგან ეს იდეა, რომელსაც თქვენ ახლა თქვენს კითხვა დამიშვით, სრულიად შესაძლებელია ინტერესი გავაჩინოთ იმისი, რომ მეტი დატვირთვა გქონდეს, მეტი ჩართულობა, ურთიერთობა უფრო გაღრმავდეს. ნაციონალური მოძრაობის პერიოდში მოხდა ესეთი სიტუაცია. დამანის ბავშვები, აღსაზრდელები, რომელიც ბაგაბაში დადიან, დაყავთ ასპინძაში. მათგანმა ყველამ იცის კარგად უკვე ქართული ენა. ეს პრობლემა პირველი პრობლემა იყო, რომელიც არ ხერხდებოდა. უბრალოდ არიან ადამიანები, რომელმაც ქართულის მეტყველება უჭირთ, წერაკითხვას გავიდავანებოთ. ეს გვაქვს იმის საშუალება, რომ ახალგაზრდა თაობა ჩავთოთ ზუსტად იმ მიმართულებით, რა მიმართულებით და ჩვენს შესაძლებლობა გვექნება ასპინძის მუნიციპალიტეტს. მეორე საკითხი არსებობს მაქსოფელში, არიან მშენებლები, საუკეთესო მშენებლები, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვთ. როგორც ადგილობრივად, ისე სხვა რაიონებში და სხვა ქვეყნებში. მაგედან გამომდინარე შესაძლებლობას გვაძლევს იმის, რომ ასპინძის დამალის მოსახლეობიდან ის ყველაზე საუკეთესო მშენებლები მიიცეს იმის საშუალება, რომ ასპინძის რაიონში ვაკეთებინოთ ამ თუ იმ პროექტების შესაძლებლობა. ეს არის მარტივად მოსაგვარებელი და ურთიერთშეთანხმების საფუძველზე მოსაგვარებელი. ეს არ წარმოადგენს რთულ და მძიმე პრობლემას. დიახ. და ბატონო გიორგი, ჩვენი გადაცემის ბოლო კითხვას დაგისვართ. ბუნებრივია, თქვენ ჩართულიხართ საარჩევნო პროცესში და თქვენ გყავთ, ასე ვთქვათ, კონკურენტი ქართული ოცნებიდან, იმის გამო, რომ მხოლოდ ორი კანდიდატი ხართ რეგისტრირებული როგორც კანმერობის კანდიდატურა, მოკლედ მხოლოდ ორ კანდიდატს გაქვთ დასახელებული. როგორ რატომ უნდა აღიგიჩიოთ ასპინძელმა ამომრჩეველმა თქვენ, რაგან განსხვავებთ მეორე კანდიდატისგან და რა არის თუ ასე ვთქვათ თქვენი ძლიერი მხარე ამ შემთხვევაში და თქვენი პროგრამის ძლიერი მხარე სხვა კანდიდატთა შედარებით? პირველ რიგში ასპინძას და ასპინძის მოსახლეობას, ამ სოფლებს თავის მოსახლეობით კარგად ვიცი, ამა თუ იმ ადამიანებს და თითოეული იმ ადამიანების პრობლემაა, რომელიც აწუხებს შენობის რაიონს. ინდივიდუალურად მაქვს ოჯახებში ის პრობლემები, აღქმული და ნანახი, რომელიც ჭირდება. ზუსტად მე გიორგი გიორგაძეს მაქვს დიდი გამოცდილება სფეროში, ყველანაირ სფეროში, როგორც არის გაზეფიცირება, როგორც არის სასმელი და სარწყავი სარეგისტრაციო სისტემა, ასევე სახნავ სათესის მექანიზაციის დიდი გამოცდილება მაქვს, ენერგეტიკის გამოცდილება მაქვს,
და მეორე სასიკეთო საქმეები მაქვს ჩემ სასმისაში, ჩემს რაიონში ნაკეთები. მე არაერთი საქმე, რომელიც დამტკიცებული მაქვს, ჩემი სიტყვით კი არა, საქმით დანაპირებს მე არაფერს არ ვიძლევ, ვიძლევ კონდაპორ იმ გარანტიას, რომ რომელ საქმესაც ხელს მოგიდეთ, შევასრულებ ხარისხიანად, პირნათლად და მოსახლეობაზე ორიენტირებულ საქმეს. მე პიროვნულად, ინდივიდუალურად არ გადავწყვიტავ იმ საკითხებს, რომელიც მართლა ციხრისეულად ჭირდება ჩემს ასპინძას. მე ასპინძელებს გავიზიარებ ყველა იმ საკითხს, ყველა იმ პრობლემებს, რომელიც იქნება პრიორიტეტული. მე ფასადურ შენებლობას და ფასადურ სიტუაციას არ შევქმნი. მე შევქმნი ზუსტად ციხრისეულ საქმიანობას, რომელიც ჩემი მოსახლეობიდან იქნება გამოწვეული. და ამ გამოწვევებში და იმ პრობლემებში, იმ საკითხებში, რომელიც ჩემ რაიონს დაჭირდება, ხილი იქნება, ხილის გვერდში ვიქნები, ჭირი იქნება, ჭირის გვერდში ვიქნები. გავიზიარებ ზუსტად იმ ტკივილებს, რა ტკივილებიც ახასიათებს ჩემს რაიონს. მე ყოველთვის ვიყავი იქ სადაც საჭირო ვიყავი. მე ვდგავარ იმ ხალხის გვერდში, სადაც საჭირო ვიქნები და შევძლებ ყველა იმ გამოწვევას, ყველა იმ პრობლემას, რომელიც ჩემ რაიონს აქვს. ახასიათებს ყველაზე კარგი, ყველაზე თბილი, ყველაზე საუკეთესო ერთგულება, мотиваცია და გამარჯვება. გამარჯვება იქნება იმ ახალგაზრდებით, იმ პროფესიონალი ადამიანებით, რომელსაც მართლა შეტყვია გული ჩემი ქვეყნისათვის, მართლა შეტყვია ჩემი რაიონისათვის და მართლა შეტყვია ჩემი სოფლისათვის. შეიქმნას უნდა მექანიზაციის ცენტრები, უნდა შეიქმნას საცესო სამეურნეო ცენტრები, უნდა შეიქმნას სასოფლო სამეურნეო სამწარმოებრივი საქმიანობები, რომელიც არის არაერთი დაიწყო და გაჩერებულია. პრიორიტეტულად უნდა დაისახოს ის დიდი ტურიზმის, იმ დიდი ეკლესია მონასტრების, იმ დიდი ძეგლების და აღგენა და რეალიზაცია და ტურიზმის მოზიდვა და აი ყველა ეს საკითხი უნდა მოგვარდეს ნათლად და პირნათლად. გვაქვს რესურსი, რომ ახალგაზრდები დავასახლოთ დიდი რაოდენობა. დავასახლოთ ის ადამიანები, რომელსაც მართლა შეძლებს. შეძლებს უნარი აშენოს ის ისტორიული ძეგლები, ისტორიული ციხესიმაგრეები, რომელიც ჩვენ ასპინძას დიდი აქვს. ზედაპირულად კი არა, სიღრმისეულად აქვს. საიდუმლოდ, ღიად და დამაჯერებლად, რომელიც შეგვიძლია ჩვენ გამოვაჩინოთ სოფლიოს დონეზე, როგორც არის ვარძია, როგორც არის სარუს მეგალითური სკოლის ციხესიმაგრე, როგორც არის ხამობის ციხე, როგორც არის რაბათმა გააცნო ახალციხის რაიონს და ჩვენ შევწეს იმის ზალა, რომ ხამობის ციხე, სარუს ციხესიმაგრეები გავაცოთ სოფლიოს იმ პირნათლად ხარისხიანი და ის ჩვენი კულტურული, ჩვენი ისტორიული და ჩვენი რაც მესხელებს ვახასიათებს თავისი ტრადიციებით, შევძლოთ უფრო მეტი ინვესტიციის მოზიდვა, უფრო მეტი ტურიზმის ჩამოყალიბება და უფრო მეტი ოჯახური საკუთრების განვითარება, გაფართოება. და მე პირობას ვდებ ჩემ მოსახლეობის წინაშეში, წინაშე, რომ ამ ყველა საკითხს, რომელიც ჩემს სოფელს, ჩემს რაიონს, ჩემს ნებისმიერ ასპინძას შესაძლებლობას მოგცეს ერთობლივად უაკეთო ზუსტად ის საკითხები, რომელიც სწრაფად აუცილებლად უნდა მოხდეს. ეს არის დაპაუზებული პროექტები, რომელიც ნაციონალური მოძრაობის პერიოდში დაისახა, ასრულებაში დაიწყო, მაგრამ ამ თემსუბლებამ დააპაუზა. დააპაუზა სამარადისო, არანაირი პერსპექტივით, არანაირი შეძახილით, არანაირი წისვლით. და ზუსტად ეგ არის ჩვენი ასპინძა თავისი მაცხოვრებლით. მზად არის ახალი ენერგიით, ახალი იდეებით, ახალი ენთუზიაზმით დავიწყოთ ერთად შენებლობის, სიკეთის, სიყვარულის და უფლისწულობით. შევქმნათ მომავლის ყველაზე კარგი გზა, რომელსაც ჩვენ უნდა დავუდოთ ჩვენ მომავალთაობას. მადლობა ბატონო გიორგი. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახვალ და სამხრეთის კავკასიის მაყურებელს შევხსენებ, რომ ეთერში იყო გადაცემა კვირის აქცენტით, ჩვენ გადაცემაში გვერდებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი გიორგი გიორგაძე, იგი ასპინძაში მერობის ერთ-ერთი კანდიდატია, ჩვენ ასევე მოწვეული ყავდა ქართული ოცნების კანდიდატი როსტომ აგრაკველიძე, მაგრამ მან სამწუხაროდ უარი განაცხადა გადაცემაში მონაწილეობაზე. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ მომდენო კვირას, მომდენო გადაცემაში ყოლება სხვა მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატები და აქვე დაგემშვიდობები და მადლობას გიხდით ბატონო გიორგი კიდევ ერთხელ გადაცემაში. მადლობა თქვენს.